გამარჯობათ. წინა ლექციებზე ჩვენ ქონდა საუბარი პირველი რუსეთის კოლონიური იმპერიის ხასიათზე, უფრო სწორად კოლონიური პოლიტიკის ხასიათზე, მის გამოვლინებებზე საქართველოში და ასევე საუბარი ქონდა მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში, თუ როგორ უპირისპირდებოდა, რა გზებით, რა მეთოდებით ქართველი მოსახლეობა აი ამ დამპყრობლურ და ასიმილატორულ პოლიტიკას. ჩვენ რა თქმა უნდა ისედაც ვიცოდით, მაგრამ ამ ლექციებზე კიდევ ერთხელ აღვნიშნეთ, რომ შემგუებლობის მომენტი ქართულ მოსახლეობაში იმისა, რომ აღარ გვექნებოდა ჩვენი სახელმწიფოებრიობა და ვიქნებოდით სხვა იმპერიის, სხვა სახელმწიფოს შემადგენელი ნაწილი, იყო ძალიან დაბალი. თითქმის არ არსებობდა საზოგადოებაში ფენა, რომელიც ამას შეეგუებოდა. თუ თავიდან გარკვეული ნაწილი საზოგადოებისა ან შიშით, ან იმის იმედით, რომ რაიმე უკეთესობისკენ შეიცვლებოდა, თავს იკავებდა ესე მასიურ მონაწილეობაში ამ განთავისუფლებელ მოძრაობებში, 1832 წლის შეთქულებამ ნათლად დაგვარწმუნა, რომ არც გლეხობაში, არც თავადაზნაურობაში, არც სასულიერო წრეებში, მათ შორის იმ ხალხშიც კი, ჩვენ ამას ხაზგასმით აღვნიშნავთ, რომლებიც ოფიციალურად იდგნენ რუსეთის, თქვათ, სამხედრო სამსახურში, აი მათშიც კი შემრიგებლური პოზიციები იყო ძალიან ნაკლებად. ისინიც აქტიური მონაწილენი იყვნენ აი 32 წლის შეთქმულებისა. მეორე მხრივ, ჩვენ ისიც ვიცით, რომ ეს გამოსვლები მარცხით დასრულდა და ეს მარცხი სამწუხაროდ სავსებით ლოგიკური იყო. ლოგიკური იყო იმის გამო, რომ თავად რუსეთი საკმაოდ ძლიერ სახელმწიფოს წარმოადგენდა და ესე შეიარაღებული გზით მისი დამარცხება თავისთავად რთული თუ არა სათუო და შეუძლებელი საქმე იყო, მეორე იმიტომაც, რომ როგორც აღვნიშნეთ, ეს აჯანყებები, ეს გამოსვლები იყო ლოკალური ხასიათისა, სპონტანური, არც თუ კარგად დაგეგმილი და არც თუ ბოლომდე განსაზღვრული თუნდაც მიზნები, ნუ გარდა იმისა, რა თქმა უნდა, რომ საერთო მიზანს წარმოადგენდა ქვეყნის თავისუფლება. ჩვენ ისიც ვიცით, რომ რუსეთის ხელისუფლებამ შეცვალა გარკვეულწილად არა მართველობის შინაარსი, არა კოლონიური პოლიტიკა, არა პირიქით მის გასამყარებლად, მის გასამტკიცებლად შეცვალა მართვის სტილი. თუ აქამდე მე-19 საუკუნის პირველ ნახევარში ეს მართვის სტილი იყო უფრო ძალმომრეობით, უფრო კი არა ძალმომრეობითი ხასიათისა, იყო მიმართული მხოლოდ დაჟაზე, მხოლოდ განადგურებაზე, მხოლოდ უარყოფაზე, იმისა, რაც საქართველოს უკავშირდებოდა, ქართულ სამყაროს უკავშირდებოდა. 40-იანი წლებიდან, როდესაც ხელისუფლება დარწმუნდა იმაში, რომ თავის ძირითად მიზანს, ანუ რუსიფიკაციას, ასეთი მართვის ფორმების კი არა ახლოებდა, არამედ აცილებდა მას, შეცვალა ფორმები, მიდგომები და ეხლა უკვე ისე წარმოაჩინა მან თავის საზოგადოების წინაშე, რომ არა ქართველი ხალხის განადგურება და არა მისი მოსპობა, არა მისი დაჟა, არამედ ასე ვთქვათ, მისი განვითარება, მისი წინსვლა სწადია ხელისუფლებას. თითქოს ცივილიზატორული მისია მოირგო რუსეთმა და ამით გარკვეული მხარდაჭერა თუ არა შემრიგებლური პოზიციები მაინც დაბადა ქართულ საზოგადოებაში. ამის უარყოფა ჩვენ არაფრით არ შეგვიძლია. არაფრით არ შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ 32 წლის შეთქმულების ჩავარდნა იმ აჯანყებების მარცხმა, რაც პირველ ნახევარში მე-19 საუკუნისა იყო, გავლენა არ მოახდინა ამ შემართებაზე, რაც პირველ წლებში რუსული მართლობის დამყარებისა საზოგადოებაში იგრძნობოდა. და პლუს იმან, რომ ვორონცოვის მართლობა მისმა მომდევნო მეფის ნაცვლებმაც ბევრი რამ მათვის ჭკვიანურად გააკეთეს, დაგეგმეს, რომ ქართულ მოსახლეობაში ბრძოლის შინი ჩამკვდარიყო, ან იცით რა, როგორ მომხდარიყო, უფრო სწორად აი ისე, რომ საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა სამომავლო საქმე, თუმცა აი როდის დადგებოდა ეს მომავალი ჯერ უცნობი, სამომავლო საქმე, უნდა გადაედო მოსახლეობას
და იმ დროისთვის მთავარი ამოცანა უნდა ყოფილიყო, ასე ვთქვათ, რუსეთის იმპერიაში იმპერიის გამოყენება ჩვენი განვითარებისთვის. ახლა ვინ ვის გამოიყენებდა, ვინ როგორ გამოიყენებდა, ეს არის, რა თქმა უნდა, მეორე საკითხი. ერთი მინდა ვთქვა, რომ რუსეთის ხელისუფლებას, თვითმყოფელობას, თვით მეტროპოლიაში, ან თვითონ რუსეთში არ ჰქონია ცივილიზატორული მისია და ცივილიზატორული როლი, არამხოლოდ საქართველოს ქართველი მოსახლეობისთვის არ ექნებოდა. ამის მიუხედავად, ჩვენ ვიცით, რომ შემრიგებლობა გაიზარდა, მოსახლეობის თავადაზნაურობის ნაწილი ყოველ შემთხვევაში ან ჩადგა რუსული სახელმწიფოს სამსახურში, ან ნაკლებ წინააღმდეგობას უწევს მას, რაც შეეხება მოსახლეობის დანარჩენ ნაწილს, ის აბსოლუტურად პოლიტიკური თვალსაზრისით ფუნქციო არის. თვითმყოფელურ ბატონყმურ რუსეთში ერთადერთი წოდება, ერთადერთი ფენა, რომელსაც გარკვეული გავლენის მოხდენა შეუძლია საზოგადოებრივ პოლიტიკურ პროცესებზე, ეს არის თავადაზნაურობა, და შესაძლებელია ეს ყოფილიყო სასულიერო ფენა. სასულიერო ფენის შესახებ ჩვენ საუბარი მეტნაკლებად ჰქონდა და აწიც გვექნება. ჩვენ მხედველობაში გვაქვს ოფიციალური ეკლესია საქართველოსი, რომელიც უკვე არა ქართული ეკლესია, არამედ რუსული ეკლესიის ნაწილი საეგზარქოსოს სახით, რომელიც რასაკვირველია ნაკლებად შეგვიძლია ჩვენ წარმოვიდგინოთ არა ქართული სამხედრო, არამედ თვითონ საეგზარქოსო როგორც ეროვნული ძალა. პირიქით, ჩვენ მას წარმოვიდგენთ როგორც რუსიფიკატორულ ანტიეროვნულ ძალას, ისევე როგორც თქვათ საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც უფრო მეტად დაკავებულია საკუთარი კეთილდღეობისთვის, იზრუნოს საკუთარი კეთილდღეობისთვის. აი, ესეთი ვითარება არის 40-იან წლებში, ესეთი ვითარება არის 50-იან წლებში. ეს უბრალოდ არნიშნავს, რომ მხოლოდ აი ამ ტენდენციით ცხოვრობს ქართული საზოგადოება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ 1841 წელს გურიაში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი აჯანყება. პატარა, რა თქმა უნდა, რომელსაც გამარჯვება არ ეწერა ბედად, მაგრამ ეს იყო აჯანყება, გამოსვლა ერთი მართლა მუჭა გურული მოსახლეობისა, რომლის მთავარი იდეა იყო გურიის განთავისუფლება და საბოლოო ჯამში საქართველოს განთავისუფლება რუსული თვითმყოფადობისაგან. ასე რომ აი ესეთი გმირული მაგალითი ჩვენთვის ცნობილი უნდა იყოს. ცოტა განსხვავებული ხასიათისა იყო სამეგრელოს აჯანყება 1857 წლისა. ჩვენ ამაზე სხვა დროს ვისაუბრებთ, სხვა ლექციებს, მაგრამ ესეც უზარმაზარი გამოსვლა იყო. უზარმაზარი გამოსვლა, სადაც 20,000-ზე მეტი გლეხკაცი მონაწილეობდა და მართლაც დიდ, ძლიერ და გმირულ ბრძოლებს უმართავდა თვითმყოფელურ რეჟიმსა და ამ რეჟიმთან მჭიდროდ შეკრულ სამეგრელოს ხელისუფლებას, სამეგრელოს სამთავროს. ეს ცოტა სხვაგვარი იყო, რო ვთქვი, ვიგულისხმე ის, რომ არა იმდენად ეროვნულ განმათავისუფლებელი, უფრო სოციალურ განმათავისუფლებელ ბრძოლათა კატეგორიაში შეგვიძლია ჩვენ შევიყვანოთ სამეგრელოს გლეხთა აჯანყება, რომ ძირითადი მიზანი იყო ბატონყმობის გაუქმება. რა თქმა უნდა, ესეც მეტყველებს იმაზე, რომ თლად ჩაძინებული ქართული საზოგადოება არ ყოფილა. მაგრამ მთავარი იწყება მაინც მე-19 საუკუნის 60-იან წლებიდან, როცა უკვე ასპარეზზე გამოდის ახალი თაობა, სულ სხვა იდეებით, სულ სხვა მიზნებით, სხვაგვარი შემართებით, ნაკლებად დაშინებული, ან საერთოდ უშიშარი შეგვიძლია ესე ვთქვათ, იმიტომ რომ თითოეული აი ამ ადამიანის, ვის გვარებსაც თქვენ ახლა ეკრანზე ალბათ კითხულობთ და რომ წაიკითხოთ, ჩვენ იურად იცით, ვიზია საუბარით, ერთდალეულებზე საუბრობთ. მთელი მათი ცხოვრება არის ბრძოლა, მოღვაწეობა სწორედ უშიშარი თვითმყოფელობის წინააღმდეგ, დაპირისპირება სამკვდრო სასიცოცხლო და ზოგისთვის სამკვდროც კი, მე ვთქვათ, მათი ბელადი ილია ჭავჭავაძე მყავს ხო პირველი შემხედველობაში, იმისთვის რომ ხელისუფლება ვერ მოახერხოს ქართველი ხალხის რუსიფიკაცია და რომ საქართველომ არამხოლოდ ქართულმა ერმა არამხოლოდ შეინარჩუნოს ეროვნული თავისთავადობა, არამედ მან დიახაც დამოუკიდებელი სახელმწიფო შექმნას. თუმცა ჩვენ ილია ჭავჭავაძის მკვლელობას მაინდამაინც თვითმყოფელურ რეჟიმს ვერ დავაბრალებ და ამაზე ქვემოთ გვექნება საუბარი.
Vin arian terdale ulebi, ra, miznebi automat, saidan gaci da uce baset, jahal idee, jahal igza, dar mentavi su plebele mazarobi. Erdbaș, atpela persu, erdbaș, uiter, monakoci, erdbaș, lecții, se ce întane, tane, obit, gaușli. Am temas, ehlaki ce ubro, ceamul tu alot, vin arian terdale ulebi, ratkom de Ilija Čevčevace, Niko Nikolace, Sergei, Mesri, Agagi, Cereteli, Jakob Gogebașvili, Georgi Cereteli, Važepševe, Alexandre Hazbegi, sami certili guacs tasmuli, imitom rom, ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია, მხოლოდ ცნობილი გვარებით, ცნობილი ადამიანებით მოწურო თერდალეულობა საქართველოში. გასაგებია, რომ არიან ლიდერები, არიან ადამიანები, რომლებიც ჩვენთვის ცნობილია მათი პოემებით, მათი მოთხრობებით, მათი ძალიან მნიშვნელოვანი მეხის გავარდნას რო გავდა მთელ რიგ შემთხვევებში ისეთ პუბლიცისტური წერილებით, ნაწარმოებებით და გამოკვლევებით და ასე შემდეგ, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც შეიძლება ჩვენთვის ასე ცნობილნი არ არიან, მაგრამ ისინი ქმნიდნენ იმ ვთქვათ მოძრაობის ძალიან ისეთ ერთგულ ნაწილს. Terdeleuloba რომ ქვია. Terdeleuloba არ იყო არც პარტია, არც რაღაც ორგანიზაცია, რომლის წევრობაც ნიშნავდა კონკრეტული რაღაც წესდებების გაზიარებას, რომლის წევრობაც ნიშნავდა ჯიბეში მანდატის ჩადებას, რომის terdeleulia, სადაც ეწერებოდა ევაჟებშავა და საწერია მანდატზე, რომ არ terdeleulia. Რა თქმა უნდა, არა, ეს იყო უბრალოდ იდეური მიმართულება, ეროვნგამანთავისუფლებელი ბრძოლის მიმართულება, არსებობდა რამდენ იმე გამოკვეთილი პრინციპი, თუ მას გაიზიარებდი, შენც გახდებოდი თევდალეული. Თუ არ გაიზიარებდი, შეიძლება ყოფილიყო, აი ყოფილიყავი აი თაობის ადამიანი, ანუ 60-იან წლებში ასპარეზზე გამოსული, თუმცა არა თევდალეული. Ამიტომაც, ну, რა თქმა უნდა, ჩვენ მაინც მივდივართ საბოლოო ჯამში იმ აზრამდე, რომ თევდალეულობა ახალი თაობის მოძრაობა, ახალგაზრდები არიან ეს ხალხი, ვინც ახალი თაობა, რომელიც 60-იან წლებში გამოდის, მაგრამ მარტო ასაკით არ იზომება თევდალეულობა, მარტო ახალგაზრდობა, 60-იანელობა არ კმარა იმისთვის, რომ იყოს შენ თევდალეული. შეიძლება იყოს 60-იანელი, 70-იანელი, ან კიდე უფრო ახალგაზრდა ვინმე. აი ეს ჩვენი თევდალეულები არიან, მაგრამ შენი ცნობიერებით სულაც არ იყო ამ მოძრაობის წევრი. ისევე როგორც წინა თაობაში მართალია ძნელად, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ზოგიერთ მოღვაწეში ვიპოვოთ საკმაოდ კაფიო ნათელი წერტილი, შეხების წერტილები თევდალეულობასთან. თუმცა მაინც აქ ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ უფრო ჩვენთვის ცნობილი რა არის, არა იმდენად იდეური კავშირი მამების თაობის ის ახალთაობასთან ან თევდალეულობასთან, რამდენადაც უფრო მეტად იდეური დაპირისპირება, რომელიც მამებისა და შვილების თაობის ბრძოლის სახელითაა ცნობილი. Თუმცა ესეც პირობითია. Შემდეგ ნაკვეთებში ჩვენი ლექციებისა ამას ჩვენ უფრო მეტად ვეცდებით რომ განვითაროთ.